5 სისხლის სამართლის საქმეზე ჩატარებული მასშტაბური ღონისძიების შედეგად ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისა და კანონიერი ქურდისათვის მიმართვის ფაქტებზე 53 პირს ბრალდება წარუდგინეს. წარმატებული ოპერატიული ღონისძიების შედეგად შეკვეთილი მკვლელობა აღკვეთეს. სამართლებრივ სახელმწიფოში რომ ცხოვრობდეთ და რუსული რეჟიმი არ გმართავდეს, ასეთ ოპერაციებზე ალბათ პროპაგანდაზე უკეთეს რეპორტაჟს გავაკეთებდი. მაგრამ როცა ქვეყნის მართვის სათავეში კრიმინალთან შეზრდილი მარიონეტების ჯგუფია, მიწევს ის გამოვიკულიო, ახლა რატომ გაახსენდათ ორგანიზებული დანაშაული. ახლა რა მოხდა ისეთი, რის გამოც მოჩვენებითი შფოთვა დაიწყეს იმაზე, რომ კრიმინალური სუბკულტურა და ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების გავლენა საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებზე ისევ გაძლიერდა. ოღონდ არ დაგვავიწყდეს ამას ხელი თავად შეუწყოს. სამართლის კოდექსის 223 მოდით გავყვეთ ფაქტებს. ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ბრძოლაში გეკა გელაძის შსს განსაკუთრებით აქტიური გასულ კვირას იყო. გარდა იმისა, რომ ერთ დღეში 43 პირი მისცეს პასუხისგებაში ქურდული სამყაროს წევრობის ან ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდისთვის მიმართვის ბრალდებით, კვირის ბოლოს გვითხრეს, რომ ერთი შეკვეთილი მკვლელობაც აღკვეთეს, რომელიც ქვეყნის გარეთ მყოფმა კრიმინალურმა ავტორიტეტმა დაგეგმა. გამოძიებით გინდება, რომ ბრალდებულ საზღვარგარეთ ყოფი კრიმინალური ავტორიტეტის ელმურაზ მამედოვის შეკვეთითა და დავალებით უნდა მოეკლა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კაბალში მცხოვრები ერთ-ერთი პირი. წარმოშობით გარდაბნელი ელმურაზ მამედოვის სხვა ბევრ დანაშაულშიც ფიგურირებს. მაგალითად, სულ ბოლოს მისი გვარი ახსენეს სოფელ კაბალში ჩატარებული სპეცოპერაციისას მოკლული მირზა ალიევის საქმეშიც. ალიევი ლაგოდეხის საკრებულოს ყოფილი დეპუტატი იყო ქართული ოცნებიდან. ის მართლ პარტიას ყველა არჩევნებში ეხმარებოდა. ჩემს სიმამლის ის არის რა, გაგეთებული, ანუ ის არის რა, მაგის შედეგია რომ მოიგოს. აქტიური კოორდინატორი რეჟიმის შსს-მ როგორც კრიმინალი ისე მოკლა. ოფიციალურად გვითხრეს, რომ კრიმინალური ავტორიტეტებისგან ისიც დაზარალებული იყო. მასაც მიატანინეს ფული ქურდული საერთოსთვის, ეგრეთ წოდებული ოფშიაკისთვის. თუმცა იქვე დააყოლეს, რომ ავტორიტეტების სახელით ფულს სხვებს თავადაც ძალავდა. ეს ოფიციალურად, პირადი წყაროები კი გვიყვებიან, რომ ალიევს ოცნებასთან ურთიერთობა ბოლო არჩევნების შემდეგ დაეძაბა, როცა მან პოლიტიკისგან დისტანცირება და საოჯახო ბიზნესის წარმოება გადაწყვიტა. ალიევის ვერსიას ვეღარ გავიგებ. აი, ელმურაზ მამედოვის კრიმინალური საქმეების სიაკი დიდია. სხვადასხვა საჯარო წყაროს ინფორმაციით, მამედოვი რამდენიმე წლის წინ მოკლული აზერბაიჯანელი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის ნადირ სალიფოვის, იგივე ლოტუგულის დაჯგუფების წევრია. მან საქართველოს რამდენიმე წლის წინ დატოვა, თუმცა აქ მოქალაქეების დარეკეტება არ შეუწყვეტია. მამედოვის სახელს უკავშირდება გარდაბანში ერთ-ერთი ბიზნესმენის ავტომობილის აფეთქება მისივე სახლის ეზოში. ლილოს ბაზრობის მოვაჭრეების რეკეტი და კრიმინალური ხარკის გადახდაზე უარის შემთხვევაში მათი საჩვენებელი მკვლელობა. და კიდევ არაერთი ასეთი ფაქტი. თუმცა ელმურაზ მამედოვის დასაკავებლად და საქართველოში ჩადენილი დანაშაულებებისთვის პასუხისგებაში მისაცემად ოცნების პოლიციას და პროკურატურას ქმედითი ნაბიჯები ფაქტია არ გადაუდგამს. რატომ? პასუხი მარტივია. ამბობენ, რომ ივანიშვილის რეჟიმი მის გავლენას ეთნიკური აზერბაიჯანელების დასახლებულ პუნქტებში ყველა არჩევნებზე იყენებდა. ალბათ ხვდებით, რომ ოლიგარქის კრიმინალურ რეჟიმს ასეთი თანამშრომლობა სხვა ავტორიტეტებთან და ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებთანაც აქვს. მათ იყენებენ ბიზნესის რეკეტისას, ადამიანების დასაშინებლად და ძალაუფლების შესანარჩუნებლად. სწორედ ამიტომ ბადებს კრიმინალთან მათ მიერ წამოწყებული მოჩვენებითი ბრძოლა ყოველთვის კითხვებს. ცოტა სასაცილოა ეს ბრძოლის იმიტაცია, იმიტომ რომ ნებისმიერი ოლიგარქიული რეჟიმი, ესეთი ყაიდის რეჟიმი, როგორიც არის საქართველოში, იმართება პრინციპით, ჩემი ბანდა უფრო ძლიერია თუ შენი ბანდა. ანუ კლანების, ერთი კლანის გაძლიერება, მეორე კლანის დასუსტება. პასუხი კითხვაზე, ახლა რატომ სწორედ ესაა? ოლიგარქის კარზე კრიმინალური გავლენის ახალი გადანაწილება მიმდინარეობს. ისინი, ვინც აქამდე ქუჩას მართავდნენ და ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებთან სახელმწიფოს სახელით სარფიანად თანამშრომლობდნენ, მართვის ვერტიკალში აღარ არიან. მეტიც, ახლა რეჟიმთან პრობლემები თავად აქვთ და დასაჭერად არიან გამზადებულები. ხდება რაღაცა შიდა გარჩევები, მათ შორის კრიმინალთან შეზდილი სახელმწიფო აპარატის შიდა გარჩევები და ეს განაწილება როგორც კი მორჩება,
მაშინვე დამთავრდება ეს რაღაც პიარული მეთოდები. მთლიანად ერთი კლანი არიან, უბრალოდ შიგნით არის დაპირისპირება, ვინ უფრო მაღლა დაიკავებს საკუთარ ადგილს. თვითონ სახელმწიფოც ხო კრიმინალური სინდიკატივით იმართება, როგორც სახელმწიფო იმართება, ზუსტად იგივენაირად ხდება ეს განაწილებაც ერთმანეთში, ვის უფრო მეტი ძალაუფლება ექნება. ეს არის სულთად ძალაუფლებისთვის ბრძოლა და პლუს პიარი, რომ თითქოს რაღაც საქმეს აკეთებენ და მინისტრის მხრიდან თავის მოწონების ცდილობა, რომ აი ახალი მინისტრი დაინიშნა, წინაც ცუდად მუშაობდა და ახალი უკეთესად აკეთებს რაღაცებს. ძველი რომ ცუდად მუშაობდა, ბატონს უკვე დააჯერეს, მაგრამ სისტემა, რომელიც გომელაურმაც აწყობილი ჩაიბარა, ჯერ ისევ მოქმედია. ქურდული სამყაროს გავლენიანი წევრების წინააღმდეგ სამართლებრივი დევნის დაწყება შესაბამისი თანხმობის გარეშე პოლიციის მაღალჩინოსნებისთვის შეუძლებელია. ვერც ერთი პოლიციელი, ვერც ერთი კრიმინალური პოლიციელის, ასე ვთქვათ, მაღალი თანამდებობის პირი ხელს ვერ მოკიდებს ვერც ერთ კრიმინალს, ანუ კანონის ფარგლებში ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ღონისძიებებს ვერ გაატარებს, თუ მას არ აქვს დაკვეთა პოლიტიკური, ვთქვათ, ესე თანამდებობრივად მისული. ანუ თბილისის კრიმინალური პოლიციის უფროსს, ან თბილისის პოლიციის უფროსს არ შეუძლია კანონიერი ქურდის ან ორგანიზებული დანაშაულის მსხვილი ბობოლა ბანდის წევრი დააკავოს, თუ მას არ ექნება კონკრეტული, ასე ვთქვათ, გზავნილი რეჟიმისგან, იმიტომ რომ ეს ყველა ადამიანი გადახართულია ერთმანეთში და ამის ძალიან კარგი მაჩვენებელია, არ ვიცი, მიქაძეების გაწევა, მერე დაპატიმრება, მერე სხვა კრიმინალური ბანდის შემოწევა, ფარცხალაძის წინააღმდეგ ბრალდებები, როდესაც კრიმინალურმა ავტორიტეტებმა მოითხოვეს მისი თავი ბიძინა ივანიშვილს და არ ქონდა ეხლა დიდად არ უნდოდა მათთან დაპირისპირება, ანუ ეს კაცი გამოსულია 90-იანი წლების კრიმინალური რუსეთიდან, როდესაც მაშინ გადანაწილდა მთელი სახელმწიფო ქონება, პრივატიზაცია მაშინ მოხდა და მოხდა გარჩევებით, ყრელობებით, რავი, წარმოუდგენლად მძიმე ვითარება იყო და ასეთი აზროვნება აქვს დღემდე. ამიტომ მათთვის კრიმინალური სუბკულტურის განვითარება არ ითვლება ტრაგედიად სახელმწიფოსთვის. რუსეთში გამოწრთობილი ოლიგარქი მხოლოდ ასეთ წესრიგსაა მიჩვეული, სადაც კრიმინალი ხელისუფლების მოკავშირეა, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები კი პატივსაცემი პერსონები. აი ისეთები, რომლებთან შეხვედრასაც კალაძე პოლიტიკური კარიერის დასაწყისში ახტაცებით ყვებოდა. Dumnezeu să nu ceau de la tata, să tot ce am uitat că nu tra, masuli curtis. Gata me cu me ca să pot să mă dau tot serviciile. Tot ce nu. Fără ce cu am să țăran. Chilați. Okay. Să zici, ce mai? როგორც ამბობენ, კახაკალაძეს კანონიერ ქურდებთან ურთიერთობა დღემდე აქვს. კომუნიკაცია კი განსაკუთრებით აქტიური საარჩევნო პერიოდში ხდება. ხელი ხელსბანს პრინციპით შემდეგ რეჟიმის მარიონეტებსაც უწევთ კრიმინალური სამყაროს მოთხოვნების დაკმაყოფილება. ანუ არაფერი ახალი ამ ამბავში არ არის, რასაც ისინი აკეთებდნენ ამ წლების განმავლობაში, როცა ერთის მხრივ კრიმინალს მფარველობდნენ იმისთვის, რომ არჩევნებში გამოეყენებინათ, ხოლო შემდეგ არჩევნების შემდეგ უკვე ეს ხალხი მომდევნო 4 წელი აღარ ჭირდებათ და ამიტომ შეუძლიათ დაუშვათ რაღაც საჩვენებელი დაკავებები გააკეთოს. სამაგერად მერე ის ხალხი გამოდის შემდეგი არჩევნებისთვის უკვე გარეთ და ხდება დავალებული მათ მიმართ და ისევ იგივე პროცესი იწყება წინასაარჩევნო. როგორც ამბობენ, არჩევნების გარდა ივანიშვილის რეჟიმსა და კრიმინალურ სამყაროს საერთო ინტერესი კიდევ ბევრი მიმართულებით აქვთ. მაგალითად, სათამაშო ბიზნესი, გადაზიდვები, მოკლედ ყველაფერი, სადაც დიდი ფული იშოვება. რეჟიმი უსაზღვრავს და კრიმინალიც რაღაცა რასაც მოეპოწინება და რეკეტიც რასაც მოებღაუჭება და წამოიღებს ის ბანდა, ვთქვათ, იმას ჩააფრინდება, ანუ ერთი შედის ციხეში, მეორე გამოდის, მერე რაღაც გადანაწილდება, მერე ის ფული და ვთქვათ რაღაც ეს სათამაშო ბიზნესი თუ ვთქვათ სხვადასხვა რაღაც საიდანაც ამოდის ეს ერთად უკანონო და შავი ფული, ეს სხვა ადამიანების ხელში აღმოჩნდება, როგორც იყო ლილუაშვილის ხელში იყო და მას ყავდა და ჰქონდა მოჭიმული მთელი კრიმინალური ავტორიტეტები თითქმის, ანუ მასთან კონტაქტზე გადიოდნენ, მაგრამ შემდეგ ლილუაშვილი აღმოჩნდა, რომ კორუმპირებული ყოფილა თურმე, დასაჭერად აქვს საქმე და ეხლა რა თქმა უნდა გადაეწყნენ და საერთოდ, ასე ვთქვათ, მიდიან უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ეგრეთ წოდებული ახალი რეჟიმის წარმომადგენლები. ახლაც სწორედ ეს გადაწყობა მიმდინარეობს. ახლებს ძველების ჩანაცვლება და მათი გავლენის გადაბარება უნდათ. ამიტომ წამოიწყეს ჯერ ნარკოტიკების წინააღმდეგ მასშტაბური ბრძოლა. რა განა მანამდე არ იცოდნენ, ვისი თანხმობით შემოდიოდა ქვეყანაში ნარკოტიკი,
ან ვინ მფარველობდა მის რეალიზაციას. ვისი აწყობილი იყო ქსელი, რომელსაც სამწუხაროდ ბევრი ახალგაზრდის სიცოცხლე შეეწირა. ასევე სამწუხაროა ისიც, რომ მკვლელი ნარკოტიკის შემოტანა რეალიზაციას ალბათ ვერ აკრძალავენ. უბრალოდ ძველ მფარველებს ახლები ჩაანაცვლებენ და ბიზნესზეც გავლენაც მათი იქნება. ივანიშვილის რეჟიმი ვერც ქურდულ სამყაროს გავლენას დაამარცხებს. როგორ უნდა აჯობოს სისტემას, რომლის გაცოცხლებას ქვეყანაში ხელი თავად შეუწყო. ამ რეჟიმმა დააბრუნა ციხეებში ეგრეთ წოდებული მაყურებლები. ქურდული საერთო საგროვება დაწესებულებებიდან ქვეყნის გარეთ მყოფ კანონიერ ქურდებთან სატელეფონო კომუნიკაცია. ამის დასტურად შეგვიძლია ენცოს და კვერცხას საუბარი მივიღოთ, რისი ფარული ჩანაწერიც რეჟიმის შესასწრ თავად გაავრცელა. ამგეს ვინს გვერდში დაუდგება, იგიც მაგნალი ისე კარგად თუ მოძებნიან, შესაძლოა პოლიციის უფროსებისა და ეგრეთ წოდებული ქურდების საუბრებიც იპოვონ. ბოლო წლებში მათ შორის საჯარო წყაროებში არაერთხელ ითქვა, რომ კონკრეტული კრიმინალური ჯგუფების მოკავშირე და მათი უკანონო საქმიანობის მფარველი სწორედ პოლიციის მაღალჩინოსნები იყვნენ. ალბათ მათაც ზემოდან ავალებდნენ. მოკლედ, ივანიშვილი საქართველოში პოლიცია ავტორიტეტს კარგავს, სამაგიეროდ იზრდება კრიმინალური სამყაროს გავლენა. რეჟიმმა პოლიცია სადამსჯელო რაზმად და გამოხატვის თავისუფლების მდევრად აქცია. ამასობაში კი თავად შეუწყო ხელი ფინანსური თუ სხვა სახის დავების გადასაწყვეტად კრიმინალებთან მიმართვის გაზრდას. ეს ფაქტია. ამის სტატისტიკად თავად შსზ-ს გავრცელებული ჩანაწერების გამოდგება, მაგრამ ყველაზე კარგი მტკიცებულება მაინც ეს ვიდეოა. აგერეკა ჩემთვის გამოვიდოდი მოგარიგებ ჩემი აზრით ესაა კოლექტიური ქოცის ნამდვილი სახე. ალბათ რეჟიმის ყველა პროპაგანდისტი დარწმუნებულია, რომ ნებისმიერი პრობლემის მოგვარება ერთი ზარით შეუძლია. ალბათ მანჩო გიორგობიანიც ასე ფიქრობდა, როცა გარდაცვლილი შვილის მეგობრებს სუპერმარკეტის ორი თანამშრომელი აცემინა. ეგონა, რომ ერთი ზარით მოაგვარებდა. შეიძლება მოეგვარებინა კიდეც მეორე დღეს რეჟიმის შინაგან საქმეთა მინისტრისთვის Facebook პოსტით საჯარო შეურაცხყოფა რომ არ მიეყენებინა. სამაგიეროდ ახლა ყველას ეცოდინება, რომ გეკაზე ცუდის თქმაც დასჯადია. ეს ადამიანები ხო, ეს რაღაც შეზრდილი, სახელმწიფოსთან შეზრდილი, მოკრიმინალო, ძველბიჭური ელემენტები ვერ ხვდებიან ერთ რაღაცას. თუ მაგალითად ხარება შეუძლია ქუჩაში ადამიანების ცემა, რატო შეუძლიათ ამ ადამიანებს იგივეს გაკეთება, ხო? ზუსტად ეს თავგასულობის და დაუჟელობის სინდრომი იწვევს იმას, რომ ადამიანები ვიღაცები კონკრეტული ადამიანები ქუჩაში დარბიან, ადამიანებს ცემენ, მაღაზიაში გამყიდველებს ცემენ. ანუ ამ ქვეყანაში კანონი არ არის და ადამიანები არ იჯებიან დანაშაულისთვის. მე შესაბამისად მათ მომხრეებში, რომლებიც თვლიან, რომ ქართული ოცნება დავალებულია მათგან, მათაც უშდებათ განცდა, რომ მათაც შეუძლიათ იგივე რაღაცების გაკეთება და საკუთარი პირადი მიზნების გამო ადამიანებს ცემა. ეგ არის და ეგ მეტი არაფერი, უბრალოდ ამ ადამიანს ცოტა ზედმეტი მოვიდა უშუალოდ მინისტრის მიმართ, იმიტომ რომ პირდაპირ შეურაცხყოფებს და მუქარაზე გადავიდა და საჩვენებლად დაიჯება ეს. თუ ბოდიშს მოიხდი, შეიძლება მალე გარეთაც გამოუშვა გირაოთი. უბრალოდ სხვებისთვის იქნება კარგი მაგალითი, რომ რაღაცები მოსულა, მაგრამ ზღვარს არ გადახვიდეთ, თორე დაგემართებათ იგივე რაც დაემართა ამ ადამიანს. აი ამიტომაა ივანიშვილის რუსული რეჟიმის ბრძოლა კრიმინალთან მოჩვენებითი. ვისაც დანახვა უნდა, ყველა ხედავს, რომ მათ მიერვე შესანიშნავ მდგომარეობამდე მიყვანილი კრიმინალის და ქურდული მენტალიტეტის გაქრობას კი არ ცდილობენ, უბრალოდ მათი გავლენების გადაბარებას სურთ. რეალურად ოლიგარქი და მისი მარიონეტები ებრძვიან მხოლოდ განსხვავებულ აზრს და ევროპულ ღირებულებებს. ამიტომ გამოყავთ ყოველ საღამოს რეჟიმის მსახური ასეულობით პოლიციელი რუსთაველზე. ამიტომ აკავებენ გამორჩეულ მოქალაქეებს და ამიტომ ცდილობენ დაშინებით პროტესტის ჩახშობას. ადმინისტრაციულ წესით დააკავეს და გადაყავთ. დავიმარჯვებთ.